კაროჩი არ ვაპირებდი ამის ჩარტვას, მაგრამ ისე მაიძულა ამაბმა თავისი ჩაითო. ეს სადი დაუდა თამაშები გაქვს. კი რა, აი ვაფშე რა მაპიამ. გავსინჯოთ რა ძამი თამაშია, ნახოთ ბოსტა გამოვიდეთ. ეხლა ღამის 3 საათია და ჩვენ ისე ფეხზე ვართ, Warface-ის მოყვარულები. არ გვეძინება რა ვქნათ. ცოტას ვერთობით ჩვენთვის. დიახ, ესე ჩვენი თანასწორი ვიყოთ ცოტა დაბადების დღეზე. ხო, დღეს ჩემი დაბადების დღე, არჩი ობელარსი კვან. კავაჟი ეს ამსას ბრადრაგა. თარიც მუფას გაფს. ეს რა არის? კაროჩე ეს D18 არ მითამაშე, რაკამდე არ ჩქონია თუმცა რა დროში და ეს D17-ის გასცია, მაგრამ D18. არა, D17-ის ექსპერტი ვარ, მაგრამ ეს რა არის? მაკმელანი ამ როგორ ერთ რაღაცა. D18. D18-ა, D28. აი აი, კაცი, კაცი. ვაი დუ. აი ეს გაიეღო. დაავანშოთან. მინე ეს გუნდს მე დიდი თავაშია. ძალიან კარგი მოსბები. თუ წაიღო ურონი, კაია, ყველაი არაღი კაია, მაგრამ არ მეაქვს. როგორ არ მეაქვს, რაღაც რომ მოკალია, მიჩედავს. იგი ყოველ დღე შედავდეს, არა, მართლა შეიძლება შანსი არ ითამაში ხოლმე. როცა გიჭედავს. ამაფსაც, მართალია, მართალია. ამაფსაც. ნუ გაიჭედე ერთხელ ითამაში და გადამიწერე ეს ერთად. აი სამოდი უროზე, შვიდი უროონი არ გამდიოდა, მაგრამ რაღაც ეს რამბავია, რამდენი მოკლა. ა, კამანდნი ბოი ყოფილა. აი თუ მე რა შეა საქმე, შვიდი კაცი. კამანდნი ბოი ეს არის ცოტი. ეს არ მეგონა, მე არ მეგონა თუ კამანდნი ბოი იყო, დავიბენი ცოტა რაღაც რა. არა, კი, ურონი ამ ბოლო დროს რაღაცნაირად გადის, მაგრამ ამის წინა ვიდეო შეიძლება დავდო, რომ თუ როგორ არ გამდის მე ურონი და როგორ წვალობ, მით უმეტეს მე დიგზე. აი, თუ მოისურვებთ, უყურეთ თქვენ გასართობაზე და რაღაცა, ხო? მე კი ამომივიდა ბიჭია, ეს მაგალითი. საიგა თამაშო, საიგა გამიძრო. ჩვენი ბომჯი შტომი, მოდი ბრატ. ფლანში ხوار უნდა ვკითხოთ. რა დოიფა? დიაბა. აი საიგა. სადაა საიგა? აი გიტარ წადი წადი კიდე. საიგაზე უბრალოდ კი გავაც ეს, მაგრამ აი არ გინდა და მოსპები შეუშ. აი მანდი ყონი ყონი. რა თქვა? აი ამნა მექან. მე შესაიშა. სადაა ვადაობ თორე? არც ბრონი არ მაწვი, არც რაფერი, რომ მაკო მოგტები. აი, აი გრანატას. აი გრანატას ჩემზე ასეა. აი საიგა, საიგა, როგორ? საიგა არ მე. აი, აი უკვე როგორ წოლს უკვე რატომ ეს შვით. აი გრანატა მოატრია. გარა ჩემშველიო რა თქმია. აი აქვე კაცი კი გაუეჭო. შრამატია საერთო. ნამერ სირთავ ბალადა. აი, აი აკადა გაუშოთ. რა დავაშოთა ცოტას ვადაო, ხოდო ნასვამზე ცოტა ისე თამაში ძნელია. თავში მელდება. 17 კომენტარებიდან თავი შეიკავე, თუ იმის რამე გინდათ ერთ-ერთ ძევი თამაშო ძმაო. ბრაუზე ვარ, სახელსაც დაგიწერთ. უბრალოდ ცოტას ვადაო ერთობით აქ ჩვენ თემაზე. ამის 3 საათზე ნახევრა ბინარები. სხვა გასართობი არა გვაქვს სამწუხაროდ. იყო 1-2, მაგრამ აბსოლუტურად ცოტა გართობისა გამოგახსენოთ. ანუ არა, იყოს მე. იყოს მე დიდი ცოტა, თორე ეს ძალიან ისე ლაგავს სნაიპერს ვერ ვისვია. ო არა, მოსბროქს უბრალოდ გადის ახლა. ვერ ვიტყვი რომ არ გადის. სადღაც გავანა მოსე. აი გრანატა შეგდიოთ. აა გრანატა კომბო იქნება. მედია. აი. თუ არა და მედია რა მაგ. მაგრამ კომბო კი არ კაცი აიციოს, კაცი წარიჯება. აი, კაცი გულია და დაიქია. ეს ლაგი რო არ მქონდეს.
ჩვენ შეიძლება ვითამაშებდი, მაგრამ მე ტანი ლაგია ის რა. ისიც და უნდა გადახვიდე რა ამის მაგათი ფაზა. აი აქ რა მიიპარება. ალეშვილი მე შეფე შეიძლება მოდოთ აი ტოი ეს ჟუნიჩე ვეღარ მოასწარი ამიტომ ისეთ გაზაგული თამაში მიდის ეს ბიბიშვიდი ვოკალისტი ვაიმე აი წამიდა ვანშოთი იყო მაგრამ ეს ახლა ჩემი აკაუნტი არა, ეს სხვა აკაუნტია, ვეტერანებს თამაშობ, მაგრამ საერთოდ დრო უკვირდები, აქ ისე ისვრიან, რავი ზოგი ძახი ნუბები არიან, უცნაო, მაგრამ რაღაცა სასწაულად ისვრიან. ინგებიც აქვს თან. და რატო ამბობენ ამაზე ნუბები არიანო მიკვირს? როცა ასე ისვრიან. არა, ზოგს უარდება, მაგრამ ზოგი მართლა ისვრის. ამ ვიდეოში მოგთავაზებთ, თუ 17 კომენტარები ჭიპინი ბლიყინი არ იქნება, კიდე დავდებ ცოტა ვიხალისოთ, მაგრამ ახლა გადავხედავ. მე თვითონ არ მიყვარს ახლა ძირითადად კანალებს და მეძახდი და რაღაცა ის ისე შევედი ამ აკაუნტში. მე თვითონ არ მიყვარს ის ლაპარაკობენ ჭიპინები. ჩემთვის ასე თამაშობ ხმაზე. ეს ხმაზე უნდა ითამაშო ახლა ის იმისთვის არა. როკებმა უნდა ითამაშოს ხმაზე. როკებმა ერთ ყველაზე არ მაქვს საუბარი ზმო. აი აი ვან შოთი მეგონა და მაგითო წამოვედი, მაგრამ არა უშავს. გრავდი შეიძლება უცე. ეს ძალიან მიჭედავს, ეხლა მართლა ძალიან ჭედავს. თქვენთან შეიძლება არ ნახოს, მაგრამ ჭედავს და და გრაფიკაც არის. გრაფიკა მიყენია ჩემო ძმებო პირველი და ძალიან სასტიკი გრაფიკაა, რავი. ვისაც შემერად გიყენიათ შეხოთ ალბათ შემდგომარეობაში. აჰ, ძალიან ბევრი კაცი იყო. განაში ალგინი მე რა. ო, რა უკნა შევამდე, ხო, მაგრამ ვერ მივედი მე. შეუგუჩი. იქ არა ამან. ო, კაცი თუ არ ძევა რა, დაგინებული გაქვს. ჩო, ცოტა შუაში. დაიჩას ჩაუტრო, ჩაუტრო იხებავა. შემოვა ხო? არა. ვაიმე, ეგ ის რა იყო ჩემი ბომჟი, ბომჟარა გავჩითეთ. აი, ბაზარში. ბაზარზე გულაობს, შენ გაიხარე. უკანიყო მომული. ვიცი, შეგანე რა, ბეგონარია. ანუ მინატურა. ჭამა. აი, საერთოდ რუსებს ძალიან უყვარს იმის. საიდან მოაქ ამას აი. საერთოდ ეგეთ ბედი ვისაც გაქვთ, დაწერე ძმა კომენტარებში, პირველი ვეხელზე, პირველი მეორე რო ლიმონკას ეს დაგინებულებ და ეგევე რო წევენ. საერთოდ მე ეგეთ ბედი მაქვს, რა უშვებს არ ვიცი. მე რო გავდივარ ლიმონკამ თუ არ ამწია, რავი, ან გოჭკლავ და ან ქათამს. ეს საშუალებაც არა ეს. ყველა ხო ფულიანი არა? გავიჭერ ქათამს, გავფუტავ. ფუტავ. აი დიუცე ბახერეთი ტოი ხმინიშა. აი ტოიხს არ შევეციო, ცო. თავია ბუში იყო, რა, რაიმე, ამისო. ვაიმე, გამომყვა, აუ რა ნაგილია. ამას დავიჭერ, ხა ყურებს დავაჭრი და ისა. მომატასაც რო შოულოს, აბა გამომდეთ ბიჭო. მე ხა ამის უკანა ვიდეოს დავდებ. კაროჩე, მან ძალიან მიჭედავს, თუ დავდე ეგეც ისე მიჭედავს, რომ ვხმარო. მან დوار ძალიან ნუბი ყურადღება მიაქციოთ ვიდეოს. თავს არ ვიქებ უბრალოდ, არც უდად თამაშობ, რომ ხა მიჭედავს და რაღაცა ფაქტი კიდე ხოები ვარ შემა ბიჭები და აი ნუ თუ შემოვიდი აქ თორე ვეტერანებში აჰა მაქსიმუმ როჯერ მეტი ფაგი რო გამოვიტანო 6 3 და ეგეთები ხა ასეთი მოდი აბა ჩი ვიგებ თუ აგი თუ აი ვაგებ არა ჩემი ანები დამეტაში წვალობენ და რაღაცას მაგრამ მარტო შენ ხარ აი მას 9 კაცი ყავს მოკული აი მოს დაუწერე ხა თორე დამეტანი აკაცავი კაცი და კლედი არ იქნება. აი მოკალ. 4 მე კი მოკლავ, მაგრამ მე მეტანი ასეთი მოკლას, მოკლა აღარ ხია უკვე ზნა ის დავაჩალე 2 აგო. კიდო კაი პინგი 4 რო არ არის.
რინგი მექნება მალე 4-ზე. აი ეს მოკტა შტიკის თქმით, უში გემაცვალე. ბევრი არ მოგივიდეს რა. აი აგეთი მე სამართლო. აი ამათან, აი დააკვირდით ფრაგებს ამათ ფრაგებს. ყველა მინუსია ჩემს გარდა, პროსტა საწოდაობაა. ეს აიდან მოეთრა ბაზაში ატარებენ ხალხს. აი მე 24 წამი დარჩა. აი გამაგარი. ინგი წითელი, მაგრამ როგორ მომიგო? დიახ. სა. ამას აქეთენ დაუშვები ეგონა, მაგრამ ვერ მივარ. აი წამი. წამი დარჩა. რა წამი? ნუკამ. აი მოკლე. და მედიკ სოფი გადავუღოთ. ადა გავხორდეთ. მადლობთ ყველას, ვინც უყურა ამ ვიდეოს, არ დაეზარა. დავით, მე ჩემთვის ვერთობოდი ხა თქვენ დარშე თქვენიც, ხა გამვიტანეთ დასკვნები, მე როგორ თამაშობ, მაგრამ ეგეც გაითვალისწინეთ დრო, სიტუაცია. ა სუფეხებზე მკიდია ისე, სიმართლე რომ გითხრათ, როგორ თამაშობ და რაღაცა, უბრალოდ ჩემს ასისტორი მუღამს და ცოტა რაღაცა დრო გამყავს, თორე. ეს ყველაფერი ონლაინია, ფუჭი დროის კარგოა, რა ვიცი, აბა. ხანდახან იშვიათად თამაშობ. რა გაჯანდებით. მადლობა ყველაფერისთვის. ჰაჰა.